Salmevit, ce mă megoprepo, taro sarhis tumrebo, taro sarhis gaunzerebo. Ce mă megoprepo, taro sarhis, mi-dat quintat, quintis gaishleba. Salvador Dalis taro. Salvador Dalis taro. Ce mă taro stastepșe, pelaze cargi, pelaze sapare, pelaze mișnulan, pelaze magiuri. Da, ce mă dresc visa ubrepta se temaze, opilepse, opil șapare pulepse, opil. Meugleze, moglet, taro gaishleba, schemis mihedvit. Expozițiat. Azeti ce kitwe bikne, vadasmuli, pireli ce kitwe, rogorari ce mi-am dat ganskobili, ehla. Meore, ras itchos chemgan, ras surs, mesame, ristvis mimet eps, rogor sursrom vigo, meotre, ras grznopsrocam hedavs, მეხუთე, როგორ დაასრულებს ან დამოკიდებულებას ჩემს მიმართ, ანუ ჩუმი ბრძოლა, რომელიც თქვენს პარტნიორს აქვს თქვენს მიმართ, ხო? Და მეექვსე, სამყარო რას უმზადებს მას. Ვნახოთ, როგორ გადაიხდება სამაგიერო, ხო? Აბა ვნახოთ. Ჩვენ არ ვუსურვოთ არავის ცუდი, ჩვენ პირიქით დავლოცოთ ეს ადამიანები, მიუხედავად ყველანაირი გულის ტკივილისა, რაც ჩვენ გვახსოვს მათგან, ჩვენ დავლოცოთ, ჩვენ უსურვებთ მათ ცუდს. Da, e samarom, gadați pe dos, rogor, unda mo există, risi, risia, e concretul pirov neba. Da, vii scot, am uitat arus arhiro, margam obsit, aieseti video, e bine, se ceru gașlebi. Eseti scorebiseuli, scorebiseul temepsem, agebuli, e sunt ca tot arus gașlebi, s-a interesuat, s-a interesuat, a informația ți-am o vaihla. Დაშორებულებისთვის. Როგორც გითხარით, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Პირველ პირში დავსვავ შეკითხვებს, ვინაიდან თქვენთან ერთად მეც ვარ ანალოგიურ სიტუაციაში. Მეც მაინტერესებს. Ჩემს თავზე. Პირველი, როგორ არის ჩემს მიმართ განწყობილი? Პირველი. Მეორე, რას ითხოვს ჩემგან, რას სურს? Მესამე, რისთვის მიმეტებს, როგორ სურს რომ ვიყო? Აი, ეს აგორი ძალი ამოვიდა, აი ესე ქვედა ამოვიღე. Მესამე, მეოთხე, რას გრძნობს როცა მხედავს? Როცა მხედავს, რას გრძნობს. Ой, მეხუთე მაგლი აქვს. მეხუთე, როგორ დაასრულებს ამ დამოკიდებულებას ჩემს მიმართ? ყველაფერს აქვს ბოლო, ხო? ხო ესია, ყველაფერს აქვს ბოლო. Როგორ დაასრულებს ამ დამოკიდებულებას ჩემს მიმართ? Აი, აქ უნდა ჩავამატო ერთი ეს შეკითხვა. მეხუთე. Ძალიან კარგი კითხვარი გამოვიდა და ძალიან კარგი შეკითხვებია. Ბევრს დაინტერესდება ეს. Ძალიან აქტუალურია ესეთი მდგომარეობა დაშორებულებს შორის, ცოლქმარ შორის, შეყვარებულებს შორის. Როცა ეს ტოქსიური დამოკიდებულება, თუნდაც დისტანციური იყოს, არ მთავრდება და არ მთავრდება. Წერტილი არ ესმევა, არ აქვს დასასრული, ხო? Ეს ძალიან დამღლელია ხო ადამიანისთვის. Მოდით ვნახოთ, ესე იგი მეხუთეზე ვარ გაჩერებული, მეექვსე. Samparo rasum zadeps mas. Odit nahot. Mekuse samparo rasum zadeps mas. Abam nahot. Ne se interesua ra informația ikneba. Idevdak idev ime urepum chven. Sudi arapir arunda vusuro tam adamians. Pirveli. Როგორ არის ჩემს მიმართ განწყობილი? Ანუ თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი და თქვენთან ერთად ჩემ თავზედაც ვშლი, ხო გესმით? Doar mă mai interesează იგივე თემა. Პირველი, როგორ არის ჩემს მიმართ განწყობილი? Ინტერესად ხო? Ნახეთ. Როგორ არის ჩემს მიმართ განწყობილი? Აი ასია ჩემს მიმართ განწყობილი, შეხედეთ. Როგორი ასოციაცია გებადებათ? Ადამიანი, რომელსაც ხმალია გამოღებული, ხო? ბრაზიანია. ბრაზიანი კაცია, თავის თავზე დიდი წარმოდგენა აქვს, ძალიან დიდი წარმოდგენა და უნდობელია. Აქ ჩანს, რომ თითქოს ღვიძლის პრობლემაც აქვს, ღვიძლიდან მოდის ერთად აგრესია. Ღვიძლი არის ისეთი ორგანო, რომელიც
რომელიც არის სული. Აი ყველა კი არ ეძახიან ჯიგარი, ხო? ჯიგარი ქართულ ენაში არის ასეთი სიტყვა ჯიგარი. Ხო, როცა ადამიანი არის ესე გაბოროტებული პირდაპირ ვნებს ღვიძლს, ნაღვლისურს. Ამ ადამიანს აქვს სავარაუდოდ დაზიანებული ღვიძლი, ღვიძლის ფუნქცია. Შეიძლება იყოს რა ქვია იმას ჰეპატიტი, ქრონიკული ჰეპატიტი ჩამოყალიბებული, ან ციროზი, ან რაღაც ამდაგვარი, ან გაცხიმოვნება, ღვიძლის გაცხიმოვნება. Ну, ეს ისე ვარაუდის დონეზე ვამბობ. Თორე ისე პრინციპში ამოდის ეს ადამიანი, როგორც აგრესიული ადამიანი, ხმალამოღებული ადამიანი, დაუნდობელი ადამიანი, რომელსაც უნდა რომ აი რაღაც აგრესიით გაიტანოს რაღაცა თავისი სიტყვა და ასე გაიმართოს რა. ნებისმიერ საკითხში. Კარგით. მეორე, რა სითხოს ჩემგან, ანუ თქვენგან, ხო? მეც მაინტერესებს ესე რა სითხოს ჩემგან. აბა ნახოთ. Რა სითხოს ჩემგან, რა სურს? Რა სითხოს ჩემგან, რა სურს? ძალიან არის გულნატკენი. გულნატკენია ჩემზე, ანუ იგივე თქვენზე, ეს ადამიანი თითქოს თავის უბედურებაში თქვენ გადანაშაულებთ. Არ არის გამორიცხული, რომ ოდესღაც ძალიან მოსწონდით ამ ადამიანს და ძალიან გულში ყავდით. Მაგრამ უბრალო გაუგებრობის ბრალი კი არა და გაუგებრობის გამო ვერ შეეწყვეთ ერთმანეთს. Და მოხდა ის, რაც მოხდა, დაშორდით ერთმანეთს. Ეს არის ემოციური დედოფალი თასებით. ესე. Ხო, ესე იგი მეორე შეკითხვა, რა სითხოს თქვენგან? თქვენგან ითხოვს ყურადღებას. თქვენგან ითხოვს ნაბიჯის გადადგმას, თუმცა თვითონ ვერ ბედავს. თვითონ ვერ ბედავს, იმიტომ რომ პატივმოყვარეა. ავადმყოფურად პატივმოყვარეა. ის გელოდებათ თქვენ. თქვენ რომ არ გადადგათ ნაბიჯი, ის ასე იქნება სიცოცხლის ბოლომდე და არ გადმოდგავს ნაბიჯს. მესამე, რისთვის მიმეტებს, ანუ რისთვის გიმეტებთ ეს ადამიანი, ხო? აი, რა სურს, როგორ უნდა რომ იყოთ თქვენ? ეს ხომ არ არის შემთხვევით ეს შურისძიება, ხო? ხომ არ არის შემთხვევით ეს მისი მხრიდან შურისძიება? Როგორ სურს რომ იყოთ? Მეც მაინტერესებს როგორ სურს რომ ვიყო, აბა მაინტერესებს ერთი. Როგორ სურს რომ ვიყო? აი ნახეთ. სურს ვიყო ისე როგორ თვითონ არის, მარტო სული, როგორც ბერი, როგორც მონაზონი, აი ისე. Და რომ ჩემთვის ყველანაირი ბედნიერების კარები იყოს ჩაკეტილი. Ანუ თქვენზე ვამბობ, რომ თქვენთვის ყოველგვარი ბედნიერების გზა იყოს ჩაკეტილი. აი ესე სურს რომ იყოთ. თქვენთან ერთად მეც ვიგებ, ესე იგი, ახლა ამ ადამიანს რა სურს ჩემგან და როგორ უნდა რომ ვიყო. მეოთხე, რას გრძნობს როცა მხედავს? Რა საინტერესოა, რას გრძნობს როცა მხედავს? აბა ნახოთ ერთი. Რას გრძნობს როცა მხედავს? Რას გრძნობს? Გრძნობს იმას, რომ ზოგჯერ თავბედსაც იწყევლის. იმიტომ რომ მან ვერ შეგამჩნიათ თქვენ თავის დროზე. Როგორც დაკარგული საბადო, აი მას გრძნობს. რომ თქვენ ყველა გაქებთ და რომ თქვენ დაკარგათ. აი ამ ადამიანმა, რომელიც უღრან ტყეშია დაკარგული. Რომელიც გზას არის აცდენილი. ცოდოა, ხო? ცოდოა ასეთი ადამიანი. მან თქვენ ვერ შეგამჩნიათ, ვერ დაგინახათ. აგიარათ გვერდი. Ну, ვისი ბრალია? მისი ბრალია, ხო? ისე თავისი ბრალია. ადამიანი, რასაც თავის თავს უზავს, ტერი ვერ მოეკიდებაო, ხო ესეა? მეხუთე, როგორ დაასრულებს ამ დამოკიდებულებას და ამ ჩუმ ბრძოლას თქვენს მიმართ? ანუ ჩემს მიმართაც, ესე იგი, როგორ დაასრულებს ეს? მოდი, ასე ვთქვათ, როგორ დაასრულებს აი ეს კონკრეტული პიროვნება თქვენს მიმართ, ხო? მეხუთე. ნახოთ, როგორ დაასრულებს. დარჩება ასე, მოლოდინის რეჟიმში, რომ თქვენგან მიიღებს ოდესღაც ყურადღებას. მაგრამ ჩვენ, ანუ თქვენ ისე ხართ ნაწყენი, ისე ხართ აი როიტყვენ ასე შურისძიებაში,
Magram kidev da kidev geunebit churis jeba ar gindat. Kholot kargi usuret am adamians. Moklet ari qurebit am adamianisken. Es adamiani rats upro dro gava, kidev upro metat dagafaset, kidev upro metat moundeba tkventan sherigeba. Danarcheni ko tkvenitsit. Meekse samparo ras umzadebs mas. Samparo ras umzadebs mas. Să interesează, iar gagiștes. Ეს არის ადამიანი, რომელიც მარტო დარჩება საკუთარ თავთან, მარტო. Მას ექნება ფულიც, წოდებაც, მაგრამ გვერდით არავინ არ ეყოლება. Ეს არის ეს პიროვნება, რომელიც ბრძოლას არ წყვეტს თქვენს მიმართ, თქვენს წინააღმდეგ. Ძალიან ძალიან საინტერესო იყო. Ძალიან საინტერესო იყო ეს გაშლა. Აი არ ვიცი პირდაპირ, იმიტომ მომწონს მე ეს დასტა. Იმიტომ მომწონს. Ძალიან ცხოვრებისეული ინფორმაცია მოდის მისგან. Ძალიან ლოგიკური, ძალიან დაალაგებული, ძალიან ჭკვიანური. Რჩევებიც ასევე. Და მოდით ვნახოთ, რას გირჩევთ აი ამ სიტუაციაში თქვენ. Რას გირჩევთ? Raz gîrčevt tkven da, ra tkma unda mets tkventan ertat galvatonebo. Mets tkventan ertat. Raz gîrčevs da ro, ai am zgavs situatsiaši, tkvens geknebat ekhla aseti situatsia, kho. Raz gîrčevs Salvador Dali da ro. Raz gîrčevs. Გამოჩნდა ქალბატონი, რომელსაც ფაქტიურად პირადი ცხოვრება არ გააჩნია. Ზოგჯერ ამ ქალბატონს გონია, რომ უბედურია. Იმიტომ, რომ ნუ მასაც უნდა ალერსი, მასაც უნდა გვერდით მდგომი, მეუღლე, საყვარელი მამაკაცი, მაგრამ არ არის. Და ხშირ შემთხვევაში ესეთი ქალბატონი ხდება დაუნდობელი. Მოდით ნახოთ. თავისუფლებას მოკლებულია ეს ქალბატონი ყველა დონეზე. ყველა დონეზე, აი როგორც მონაზონია რაღაც, აი ესე, შეიძლება საკუთარ თავსაც იჯდის, ნუ რაღაცნაირად თავისი ცხოვრების გამო, შეცდომების გამო და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ, აბა თქვენთვის რა მოდის, აი რაღაცა პოზიტიური, რაღაცა კარგი რა მოდის თქვენთვის, აბა ნახოთ. სალვადორ დალის პასუხი. ამ არ არის აკორი. Ai acaris, ესეთი სიცივია გესმით ამ პარტნიორის მიმართ თქვენ გამორიცხულია თქვენი შერიგება არ მოხდება. არ მოხდება თქვენი შერიგება, იმიტომ რომ აქ ჩანს ესე იგი გრძნობებით სავსე რაღაცა ესეთი ემოციური არგანია, ხო, ორი ადამიანია. ორი ადამიანი და ურთიერთობა, რომელიც არის გაყინული ერთ დონეზე. რა შეიცვლება თქვენთან, თქვენს ცხოვრებაში ნახოთ. Uahvolis perioada ce așa îi sluba. Nu, ești arii cam aptile veli argani, am avut ros, agretve tuk alt nu gardați lui, mi-s ganat smod izcalia ni seti ulșimat Europa, da, albat loțulopen gidevat, tkven twis, da, cem twisat, cvenic etil treobistus, cvenic sulieri simșudis twis. Ai ese amovita, ragați ese argani, da, ce-i betinire, bacho, ce-i cili betinire, bacho, ginda, ho ginda, calvat, onegot, ce-i cili betinire, bacho, ginda, tara, ginda, tratkma, unda, meci minda. Ai ragați, ahtis madli modis, ahtis madli, ahtis șecevna, ahtis șecevna, se interesua. Es rane iri șecevna, carunda, ego, tu când rați gaga betinire, talbat isikneba. Rați gaga betinire, vis ra, vis ra, betinire, vis ra. Ai tkven rats gagabednierebt, albat is ikneba, ghtvis shetsevna. Es aris 6-ianebis monetebi, es aris moulodneli ghtvis shetsevna. Ai eseti informatsia amovida tkventvis chemokarkebo. Didi madloba rom iqavit chemtan ertat. Didi madloba rom miquret rom isminet, galbatonebo. Gamokhadet tkveni madlieroba, videos kremot da like-et da atskapet. Titul tkveni like umnishnelovanesia chemtvis, rogorc ერთ-ერთი მორიგი YouTube-ელისთვის, რომელსაც აქვს თავისი არხი,
და ყავს ძალიან ძალიან კარგი აუდიტორია თქვენი სახით. Da like-et, მოიწონეთ ეს ვიდეო, აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები ჩვენს საერთო ერთ ოჯახში, ჩვენს არხზე, ტაროს არხზე. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383, ვიმეორებ 599-577-383. Damirekit, dami mesijet, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. Ვისაუბროთ თქვენზე, თქვენს ცხოვრებაზე. Განიტვირთეთ. Გადმოყარეთ ეს მუხტი, ხო? Განთავისუფლდით. Ვისაუბროთ ტაროსთან, გავერთოთ, ჩავეკითხოთ, ჩაიკითხებით თქვენც და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და ამავე დროს დამშვიდებულიც. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.